بيدينا ساپارات ما لارياني شاو خلابا هابا ناخو ترا ساپارات اس موشاوبس اس خو سيجي موشاوبس هابا ارتي قوسينجو ترا ساپاراتي موغيدانيس اوتسنيبس اوفيسشي اسيجي چاي ار گويندا ارجي ار گويندا هموويدا قيلشي امريكانو گاموري چوليا ايش تاسو له امريكا ميزيزغبا لاتي ارويتشي يقوس كابوتشينو لاريغستان تان مودي سورمه رزي اريس شيغري تان اريس قوا انو ارت لارا دور برودكتس قيدولوب ساچيمو ابا يقوس كابوتشينو ابا تاويلو دوت არის მადმიმე სადარი ჩემი ყავა სადარი ჩემი ყავა ან ყავა დააბუნე ან ჩემი ლარიანი მე ლარიანი უფრო მაწყობს დააბუნე ლარიანი გეუბნები შენ გესმის შენ დამიბრუნე ჩემი ლარიანი გეუბნები ხალხო არა ვიცი აქ დააბუნე ჩემი ლარიანი გეუბნები აპარას ერთი წამი რა ხდება ვაი ბატონო ბიძინა ისა რა ხდება? მისი ეს აპარატი. ლარიანი ჩამიყლაბა. არა უშავს. ჩემი ლარიანი ჩამიყლაბა ამ აპარატს. უშავს ბატონო ბიძინა. გასკვი არა უშავს, კაცო. შენ რას ისაუბრე ჩემ ადგილას? ახლავე დააბრუნე ჩემი ლარიანი გეუბნები მე შენ. ხალხო უშველეთ რა. დააბრუნე ლარიანი მე შენ გეუბნები. არ ვიცი ბატონო ბიძინა ახლა რა. დაიბეზე. დავი დაიხრიგინე, დავი. დააბრუნე ლარიანი გეუბნები. მე ვიყრილი მესურე ბატონო ბიძინა რა ხდება აი. ლარიანი ჩამიყლაბა. ჩემი ლარიანი პირად ისაუბრე ჩამიყლაბა აი ამ აპარატმა. აი მე პერდი მიჭიყლებ. ჩემი ლარიანი ჩამიყლაბა გეუბნები მე შენ. მიმიში ბატონო მიძინე ხე მიმიში ეს თუ დავდეს დისკოტორი ხე აბა მიდი აბა მიდი იგი ჩაი გი გავთანაბდით მიდი თანებში მიყვრი ბიჭო ხე მიდი შენ წაიდმე აი ზე ხარა ჩეკლები და მიჩა ისე ჩამოყლა ბიჭო ხე ჰა თუ გინდა ხე ბიჭო თალები გამოგიღო და გამოგაცანო ბიჭო რა რა სამო? არი ძლევა ბატონო მიძინე. არი ძლევა? არი ძლევა. რა ვთქვი, არი ძლევა. დააბრუნე ჩემი ლარიანი გეუბნები შენ. ახლავე დააბრუნე ჩემი. დააბრუნე. დააბრუნე, წამოგაწყეთ ეს. დააბრუნე რა გეუბნები ბიჭო, დააბრუნე ლარიანი. თან ხო იცი? ჩემი კი არ იყო თვითონ. პირადად ვატყუებ მაინც ამას. ხალხის ბიუჯეტიდან ავიღე. არ უნდა იყოს ეს ამ ახვარმა აპარატმა რომ წარფეული წარფეული არ შეიძლება? რა თაობა მოდის, სადაა ეს, სადაა წყვეს? რა შეგრების აპარატებია? რა არის ეს? რა თაობა მოდის, ბატონო ბიძინე, რა რა, ვაფშე პარტიის არც მე, რა არც უბრალოდ თაობა, ზეთ პატარა თაობა, მარტო ბიძინე ვაფშე არც მე კიდე პატარა. აუ მერები მომეჭრა და დააბრუნე ბიჭო. მერები მომ. აბრუნებს. ეგა ცივი მე. აჰ ბიჭო, აუ ბატონო ბიძინე. რა თქმა უნდა დაკაპუჩინო ბიჭო, მაგ ფასად აჯამეთის დღეს ვიყიდი ეგ რა. აუ მართალი ხარ ბატონო. ეს ორგანიზმი აი შეგაცდეს ხო იცი ადამიანს ეხა წელიწადში ერთხელ რაღაცა მოგინდება კაც. აუ მაგრამ ვინ დაიბრუნე ბიჭო, რგინ დაიბრუნე მათი ძიძი დაიბრუნე ბიჭო. იქ რაღაცა უნდა მოიფიქროთ. გავზუყნი ხე ამას ბატონო მიძინე რა. რაღაცა უნდა მოიფიქროთ რა ბატონო მიძინე. ერთი დამინა პერეკოს ბატონო მიძინე თუ მე მოც პოლიტიკოსებს ბელა ბელა. რა და ვისა ამას დავილაპარაკო? არ მოდის კონსტრუქციულ დიალოგზე, არ მოდის ირაკლი გეუბნები მე შენ. არ მოდის დიალოგზე, არ მოდის. ეს მოვიმირეთ ბატონო მიძინე მე. ეს მოვიმირეთ. ანუ მოვიცხინო? იმში. აა ეხა ნავღელდი. მოდი დავსწრე და ცივილურად დავილაპარაკოთ. ესე იგი, შეიძლება თუ ამ ლარიანს დამიბრუნებ, ჩემ ლარიანს. მე შენ გპირდები რომ 2023 წელს ისეთი აპარატი იქნება რომ შეიძლება შენმა ჩამოსხმულმა კაპუჩინომ ევროპაც გააოცოს. საოცარი აპარატი იქნება. მე ხვდები რომ გავასწროთ მართვის ყველა ხარვეს და შენი ჩამოსხმული კაპუჩინო იქნება საოცარი დედამიწას. მეთელი. აბა ჩამოასხი ახლა დაიბრუნე. მეთელი, მეთელი. დაბრუნე დამნე იმ ფაიზახს დაზო. დაბრუნე. აშუბა. აშუბა არ მოდის დაქს. აღარ მოდის დიალოგზე ამ ამას ახლა შეგადე. გამიშვი. რა მოგივიდები? კაი ბატონო. გამიშვი. კაი ბატონო. გამიშვი. ბატონო მიდი, კაი. გეხოჭები ბატონო. კი ახმარ ხე ბიჭო ის ის პოლი ჩაყლაბე. დაბრუნე გეუბნები. ბატონო მიდი, რაშინი, დაბრუნე. გეხოჭები. გეხოჭები. მიდი თუდი. გამიშვი. ერთი წუთი ბატონო მიდი. ერთი წუთი ბატონო მიდი. ის პოლი ჩაყლაბა ბიჭო. ის გაუბედა. ხალხს არაფერი გაუბედი, აპარატმა როგორ გაუბემ გამიბედა ესეთ რაღაცა. მოწელი არაფერი გაუბედია ხალხს. რა იგი გაუხრიტე, დაუხრიტე ვაფშე ჭიქებს დაუხრიტე ვინ? რა არის?
ა მარტო მე ჩამიკლა მამ თელოფიში ვისი აღარ ბიჭო ჩამოიცხა ჩოლებს მე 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 დავინახე გუშინ რომ კალათის ჩავკლა კალათის ჩავკლა ბა კალათის ჩავკლა რამდენარიან ჩავკლა ბა ხუთლარიან შეცულ ეგრევე შეიძლება სენსიტი ვირი ხუთლარიან შეიძლება მინა შეიძლება აჰა ესე იგი კალათის გაპარსო თამან დამასრო ესე იგი ეს ყოფილა რაც ყოფილა ხო მე არაფერ წარმოადგენ ხო გამიშვიეთ ამას ახლა ჩამოაგდე გეუნე მე შეიძლება ბატონმიდი დამშვიდი ბატონ ეხუცი მე არ ღირს ლარიანად ნერვიზე მე დამი მე დამშნოვნი ყო ხა თქვენ შეგიძლიათ აი ბატონო მე შენი პირდა მოდი შე სიტყვები აი მე დამი ხო მე ერთი აბა შემახსენე შემახსენე ოლიგარქებს რა დევიზი გაქვს აი მილიონზე დააგდება ერთი ლარი მილიონი აღარა ეს მილიონზე და მილიარდი 10 ლარი უწევს გედა რა ხელას ხაობა აჯამეთ აუ შენი დიდი 10 ლარი რომ შეუჭე გამოდი გამოდი გაჩერდი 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 ხალხი ჩავარტყავ მეუნი ამ უდესი იქნება გაჩერდი არ გინდა ხეს აგრესია კაცო რაღაცნა მოვიპირდა რა ბატონო მინდი ხერ არი ეგრე რომ არიანები ჩაყაროს მაშინ იყე იგი რა უნდა რაღაცნა მოვიპირდა რაღაცნა რაღაც გავაკეთოთ რა მოიფიქრე რა აღარ შემიძლია მე აკვე ნერვებზე ვაყოლე კაცო ერთი წუთი ფიქრო მომს მო ადამიანი აღარ ვარგი ვარ კაცო აი მოიცე ერთი წუთი გამოუშ ლარიან გეურე მე შეთ პროჟექტი უბრალოდ მიწოდე. ჩამოუშვი ჩემი ლარიანი. ლარი მომეცი. გამომეთი ბატონი. მომეცი აი ეს ეს რა არის? ამომიტანია. ეხლა რე ბატონი, ეს იფალი თავზე. ხი ედგარი ხრიკია ეს მომეცი ბატონი. აბა. კარგად, კარგად აი ფარი ბატონი. კარგია. საკაიფოდი. მინა საკაიფოდი. გიშველი ის? იმი. გინდა მეცინო სმაით სულში ვიზიხა იმინე სულში ვიზიხა იმინე თვალს ავახელ ზე წაფწავზე ვიზიხა იმინე ტატო ასი გზავავს ასივე შენსკენ მოდის იმინე გაგიჯებულია მაგრამ ჩემი ლარიანი არ მოდის აბა დენდრო პარკში ნახე ვინა ვარ ზენ მე გერიროჯი მართლა დაანა საკეთე აბა სოლო ლაქში ნახე ვინა ვარ ნახე რა ნახე რა აბა, ჩვენი ლაში ნახე ვინა ვარ? აუ, ძენ. აბა, შენა, ჩვენი ლილი გიჟოა, გაგიგონია? ხოდა, ჩემი ლარიანი მომეცდორე, მალე გაიგებ ვიცავა. დაბრუნი. გამოდი. გამოუშვი რაღა. ტუტუც. ჩემი ლარიანი მაინც და ტუტუც. არ შეიძლება მარშობა, არ შეიძლება. აუ ბატონო ბიძინა ყელში ყელში ამოვიდა რა აუ ამას რა სუზავე ხა ბატონო ბიძი შენ კი არა მე უზავ და მელოდი შენ მე ახმარო იმი დაბრუნე ბატონო დაბრუნე ჩემი ლარიანი გამედი დაბრუნე ლარიანი გადმოაგდე შენ ქიკენი ქიკენი გაურე გადმოაგდე შენ ქიკენი აგდე დისკატურე ჩემი სენსიტიური გადმოაგდე დროს გეურე მე დაბრუნე ჩემი ლარიანი გადმო ხუჭა ირაკლი გადმოაგდო ჩემი ლარიანი ირაკლი ერთი ლარი ხედა მაინც დავაბრუნებინე ჩემი ლარი არ შევარჩინე მაინც